Rătul unde șaul ne tersează zâlând de simbolul idatorilor, cei nu vechi trăsători, bușin, bușin de să se amândoi la mine, pentru că mă rădăm, mă rădăm, îmi dăm romuri, precedentul de găsire repi, precedentul, rătul mă rădăm, să cheș, rătul ucadul nu mă rădăm, mă Asta e vorba și egal de tot, e de tip rețelă. Să fie, e mașină, e presă, e presă. Ce-i ta roba? N-am văzut. Dar am văzut ce-i cuela, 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 ჩვენ ახლა შეიძლება გავაკეთოთ შეიძლება დავაკეთოთ და შეიძლება საზოგადოება სპარტო საზოგადოება მოახსნათ მარტივი ჭეშმარიტი თუ საზოგადოებას ეხ ასე შავდებით ჩვენც უყველა აუცილებლად დავხვდებით უკამათ დავაკეთოთ ყველას აქვს ამ რეპორტის საშიშროება და აქედან გამომდინარე ჩვენ ამით მოახსნათ საზოგადოებას რომ დროა უკვე გაიყოს Gigi Ugulavas dabareba Vanomerabishvili spativobashi Basho Khalais spativobashi es qvelaperi aris ert jatlis ragaz golep da es tu ar gachia da sakme imashi ki aravis migazi sasamatlo aris migazi tsina migazi migazi tuchivo da asese sakme aris imashi da protseduroa არის ძალიან დიდი დარღვევები რომელიც გადავს ეს ამ ხერხის უფლებას აბსოლუტურად არ ჭირდება სამართლიანობის დადგენა და შეიძლება რაღაც თავისი პოლიტიკური ბიზნესის რეპრესიების სწორედ ამ აქციით თვალები აფროული გამოხატა ჩვენ პროტესტს იმ ორენების მაგალითად იმ პოლიტიკური ტერორის მიმართ, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება, იმ პოლიტიკური ძალადობის მიმართ, რომელიც ქვეყანაში აღადგენს. სამართლინო არის, სამართლინო ხელისუფლება ყავს, სამართლინოებს ქმედებებსა სამართლინოებს აქერჩარიან ის ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი, მინისტრს აუხვიეს თვალებს, წაიყვანეს და აიძულებდნენ მას, რომელიც ყალბი ქვეყნება. ამაზე ამაზენი რა შეიძლება მოხდეს არის. იმ ქვეყანაში პოლიტიკური დებატი ქრება, დღეს გაბარებულია დიდი უგულება პროკურატურაში ჩვენ შესაძლოა ის დააკავონ, მაგრამ სწორედ აი ამ აქციით ჩვენ გამოვხატავთ პროტესტს და ამავდროულად ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენ დამოკიდებულებას ამ საკითხების მიმართ. ჩვენ ვაფიქსირებთ და კიდევ ერთხელ ვეუბნებით ხელისუფლებას, იქავით ხილა, ქართველი ხალხი განაჩენს გამოგიდა დიმუმ სხავსეებისთვის, რასაც ჩადიხართ თქვენ. ეს არის ჩვენი გამოკიდება ხელისუფლების. ხოლარუკაშვილი კიდევ უგულავს დაკავებას და დაბარებას ვანომერაბიშვილის განხეთქილებას. ეს არის რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან, ეს არის კიდევ ერთხელ მეორე გაგრძელება იმ პოლიტიკური ტერორის, რასაც ქვეყანაში ახორციელებს რომელიმე ხელისუფლებას, ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკური დევნის, პოლიტიკური ძალადობის, რაც ახორციელდება ოპოზიციის მიმართ. ხელისუფლება ხდება რა, მათი სუსურობა ცდილობს აქცენტები გადაიტანოს სხვაზე, ცდილობს ხელისუფლება იმას, რომ პოლიტიკური დევნით ესეთი რეპრესიები დააშენდეს, დაგვაჩინოს ჩვენ, დააშენოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დაანადგუროს ძირითადი ოპოზიციური ძალა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვაფიქრებ, ისინი ამით შედეგს ვერ მიაღწევენ. ჩვენ ესე ძალამდებობები უფრო გვაძლიერებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართველ ხალხთან ერთად ჩვენ განაჩენს გამოვუტანთ ამ ხელისუფლებას.